შევდივართ სმარტფონით YouTube-ის აპლიკაციაში. მარჯვენა ზედა კუთხეში იქნება ავატარი, ეხლა ამ შემთხვევაში ჩემი ავატარია, თქვენ შემთხვევაში თქვენი ავატარი იქნება. ვაწვევით ამ ავატარს და გადავდივართ აი ესეთ მენიუში, სადაც უნდა მოვნიშნოთ ჩემი არხი. აი ეს ღილაკი. გადავდივართ უკვე საკუთარ არხს. ეხლა ეს არის ჩემი არხი, თქვენთან ამოვა თქვენი არხი. თქვენი არხის პირველი გვერდი. აი ამ მარჯვენა მხარეს არის პანქარი დახატული. დავაწვევით ამ პანქარს და გადავდივართ აი ესეთ ქვემენიუში, სადაც ვირჩევთ კონფიდენციალურობას და გამორთავთ ამ ჩართულ ღილაკს. ეს ნიშნავს, რომ ჩვენი გამოწერილი არხები გავასაჯაროთ. ამ შემთხვევაში ყველა ხედავს, რომელი არხი გაქვთ გამოწერილი. მათ შორის მეც. ეს ღილაკი თუ ჩართულია, მაშინ ვერავინ ვერ ხედავს, რომელი არხი გაქვთ გამოწერილი და ვერც მე ვერ ვხედავ, გამოწერილი გაქვთ თუ არა ჩემი არხი.